Kartuli Osnabach Karobs da Rusuli Kanonis Ganxilvis Dachkarebas Gegmavs Amistvis ki Procedurebis Morgebas Tstilobs. Eche mashemde gachnda rats Martvelma Partiam Movlodnelat Yuridiul Sakitqta Komitetis Xdoma Chanishna. Xdoma Paraskevs Dilis 9 saatze chainishna imis miuchedavat rom 10 maisi mtavrobis dadgenilebit ukhme dghed aris gamotsxadebuli. Martvel Partiashi amboben rom xdomaze svadasva sakitqis ganxilva igegmeba da matchoris utskhouri gavlenis agentebis kanon proekti ar ikneba. Yuridiul Sakitqta Komiteti არის უცხოური გავლენის აგენტების კანონის განხილვის წამყვანი კომიტეტი. კანონი ორჯერ უკვე განხილულია და ახლა მესამე მოსმენა უნდა გაიმართოს, რის შემდეგაც კანონი საბოლოოდ დამტკიცდება. თეთრი ნადივაიძე პარლამენტიდან მოგვიყვება ამ პროცედურულ ხრიკებზე. 10 მაისს დასვენების დღეს ჩანიშნული იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომის დღის წესრიგში არის სამი საკითხი, თუმცა ამ საკითხებს შორის არ არის ეგრეთ წოდებული აგენტების კანონპროექტი, თუმცა სახელმწიფო პარტიის ოპონენტებს, ოპოზიციონერ დეპუტატებს ეჭვი არეპარებათ, რომ თუ გადაწყვიტას სახელმწიფო პარტიამ ეს დღის წესრიგი შეიცვლება და შესაძლოა სწორედ პარასკევს მთავრობის მიერ გამოცხადებულ უქმე დღეს დაიწყოს საკომიტეტო ფორმატში მესამე მოსმენით განხილვა რუსული კანონპროექტის, რადგან სახელმწიფო პარტიას ეჩქარება გეგმის სრულეში. მოყვანა მესამე მოსმენა, როგორც წესი არის ხოლმე შედარებით ხანმოკლე პირველი და მეორე მოსმენისგან განსხვავებით, რადგან არის ძირითადად სარედაქციო ხასიათის, ამიტომ ოპონენტები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა დღის წესრიგში ჩაამატოს ეს საკითხი ადგილზევე სხდომის მიმდინარეობის დროს ქართულ მოსვებამ და მესამე მოსმენით იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ეს კანონპროექტი განიხილონ სწორედ 10 მაისს პარასკევს, ამას კი უკვე შემდეგ მოყვება მომდევნო სასესიო კვირაში მესამე მოსმენით საბოლოოდ დამტკიცება ამ კანონპროექტით, კანონპროექტის ველოდებით ხელისუფლების, უბრალოდ სახელმწიფო პარტიის წარმომადგენლების დეპუტატების გამოჩენას საკანონმდებლო ორგანოში, იმის დროს რომ მივიღოთ მათგან განმარტებები, რამდენად შეიძლება ეს მოხდეს პარასკევსვე და ზოგადად რა გეგმა აქვს სახელმწიფო პარტიას მესამე მოსმენასთან დაკავშირებით. იდუმალად აპირებენ, ჩუმად შემოგდებას აპირებენ ამ კანონის პარასკევს თუ არა. თუ არაპირებენ, მაშინ ორშაბათისთვის მოემზადებით. რუსული კანონის ყველა მუხლი თავის თანმიმდევრობით და შინაარსით არის კოპირებული რუსეთში მიღებული ვლადიმერ პუტინის კანონიდან. მესამე მუხლი თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ, მაგალითად, არა უბრალოდ შინაარსობრივად, არამედ თანმიმდევრობა მუხლის სათაური არის პირდაპირ კოპირებული და ამ კანონის მიზანი არის სამოქალაქო საზოგადოების და მედია საშუალებების გაუ ხება მარტივად გეუბნებით, სადაც არის 25000 ლარიანი ჯარიმა, მე რო დაუსვი კითხვა ანრიო ხანაშვილს, რომ მიზანში თუ არ ერევი 25000 ლარით, რო დააჯარიბებ 7000 ლარიან ლარ გრანტ მიღებულ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელს, ეს ხო ნიშნავს იმ ორგანიზაციის გაუქმებას? ამაზე პასუხი არ აქვს. ზუსტად ასე გააკეთა პუტინმა თავის დროზე და ასე გააუქმა ყველა ორგანიზაცია. მიუხედავად იმისა, რომ მათ საჯარო თქოს, რომ კვირაში არ იქნებოდა განხილვა, ნამდვილად არ გამიკვირდება, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თავად არიციან დილას რო გაიყვიწებენ რამდენიმე საათში, ის გაკეთება მოუწევთ არათუ თქმა. ამიტომ არაფერი არ გამიკვირდება ნამდვილად, იმიტომ რომ ერთი და ორი შემთხვევა არ ყოფილა, როდესაც ოცნება საკუთარი მოსახლეობა ბოდიში ტერმინისთვის გადაუკტია. რაც შეეხება კონკრეტულად ამ კანონს, ყველაზე კარგად, ყველაზე მარტივად და ყველაზე ადამიანურად YouTube-ერებმა, ინფლუენსერებმა ჩამოაყალიბეს ამ კანონის ყველაზე დიდი რუსულობა. რაც არ უნდა უწოდონ ამ კანონს, კანონი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას ერთმანეთს აპირისპირებს და ხლეჭს და ისედაც საკმაოდ ისეთ პერიოდში ვართ, ხო, ახლა ისედაც ბევრი რისკები აქვს უსაფრთხოების თვალსაზრისით და ამ პირობებში, როდესაც ადამიანებს ერთმანეთს აპირისპირებს, იარლიყებს, აკერას, მოღალატებს და აგენტურას ეძახის, ეს კანონი შეუძლებელია იყოს მისაღები. თუკი სახელმწიფო პარტია გეგმას არ შეცვლის და მას გადაწყვეტილი აქვს კვლავაც, რომ მომდევნო სასესიო კვირაში მესამე და უკვე საბოლოო მოსმენით დაამტკიცოს ეს კანონპროექტი, გამოდის, რომ საკომიტეტო მოსმენა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფორმატში, რომელიც ერთადერთი გამხილველი კომიტეტია ამ კანონპროექტზე, უნდა მოხდეს ამ პარასკევს, ამ ორშაბათს, იმისთვის, რომ შემდეგ უკვე სესიაზე კენჭისყრაზე დადგეს ეს საკითხი. ველოდებით პარლამენტში ახლა ქართული ეროვნების დეპუტატების გამოჩენას, იმისთვის, რომ განმარტებები მათთან მათგან თუ რას აპირებენ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და როდის დაიწყება ჯერ იურიდიულ ფორმატში მსჯელობა ამ დოკუმენტის შესახებ და შემდეგ უკვე მესამე მოსმენით დამტკიცება სესიაზე.